მოგესალმებით, დღეს მინდა გასწავლოთ საგვარეულო წყევლების მოხსნის ლოცვა. ეს ლოცვა იკითხება სამჯერ ზედიზედ ნებისმიერ დღეს. ნუ იმოქმედებ წყევლავ ჩემზე, ნუ გადამივლი. არავის წყევლა არ მომივიდეს. ჩემს ოჯახში ადგილი არ ჰქონდეს არც წყევლას და არც ავ სიტყვას. ჩემს სახლში გველი ვერ შემოვიდეს. ბედნიერებას და ჯანმრთელობას ვეღარავინ წამართმევს. რაც ჩემზე აქვთ გაკეთებული, რაც ავი სიტყვით ჩემს გვარზე მიამაგრეს, რაც მიაწებეს და მიალურსმნეს, ყველა წყევლა უფლის ძალით მოიხსნას. ჩვენი ოჯახიდან მოიხსნას და ჩამოსცილდეს, უკან უმსკრულში დაბრუნდეს და ყველა მტრის ძალა დაინგრეს საფიცარი სიტყვით, თავიანთივე ავი სიტყვითა და წყევლით, ხსნის სისხლიდან, სახელებიდან, კედლებიდან და ფანჯრებიდან და ყველაფრიდან, ახალგაზრდისგან და მოხუცისგან, საგვარეულოდან და შთამომავლობიდან, სავალი გზებიდან და გადასასვლელებიდან, ამიერიდან და სამუდამოდ ნათელ დროში, ვინც ჩვენს გვარზე ჯადოობდა, ვინც ჩვენს სახელზე კოჭებს აგორებდა, ვინც გვსრესდა და გვწყევლიდა, ვინც ქარზე ჯადოობდა, ვინც ჩვენს ძალას და ენერგიას გვართმევდა, ვინც სიცოცხლის წლებს გვპარავდა და ბედნიერებას გვართმევდა, ვინც ჩუმად ჩურჩულებდა ჩვენზე და ვინც პირში გვეუბნებოდა, ვისაც მეტი ძალა აქვს და ვისაც ნაკლები, ვინც ღამით ჩვენზე ბრაზობდა, ვინც ღუმელთან გვწყევლიდა, ვინც ხატებით ჩვენს დაღუპვას ცდილობდა, ვინც ნაჯადოვარ ნივთებს გვიდებდა ოჯახში, ყველას უფალი დასჯის და ბოროტებისთვის პასუხს მოსთხოვს. ლოცვით გავწმედ წმინდა ცრემლით მოვირეცხავ. წმინდაო დიმიტრი, წმინდაო იოანე, ჩახსენით ჩვენი გვარიდან ჯაჭვები, მონა ღვთისა სახელი, მოეხსნას ყველა წყევლა, საგვარეულო ცოდვები ეპატიოს, კეთილ გზაზე ევლოს, საგვარეულო ბოროტებისაგან განთავისუფლდეს. მოვინანიებთ და ვილოცებთ, უფალს დახმარება შევთხოვთ, ღვთისმშობელს შევევედრებით, წმინდანებს შევთხოვთ და დავიწყებთ სიკეთის კეთებას. ვინც ამ ლოცვას სამჯერ წაიკითხავს, მისი სხეულიდან და სულიდან ყველა წყევლა მოიხსნება. გასაღები კლიტე ენა. ამინ. ნუ იმოქმედებ წყევლავ ჩემზე, ნუ გადამივლი. არავის წყევლა არ მომივიდეს. ჩემს ოჯახში ადგილი არ ჰქონდეს არც წყევლას და არც ავ სიტყვას. ჩემს სახლში გველი ვერ შემოვიდეს. ბედნიერებას და ჯანმრთელობას ვეღარავინ წამართმევს. რაც ჩემზე აქვთ გაკეთებული, რაც ავი სიტყვით ჩემს გვარზე მიამაგრეს, რაც მიაწებეს და მიალურსმნეს, ყველა წყევლა უფლის ძალით მოიხსნას. ჩვენი ოჯახიდან მოიხსნას და ჩამოსცილდეს, უკან უმსკრულში დაბრუნდეს და ყველა მტრის ძალა დაინგრეს საფიცარი სიტყვით, თავიანთივე ავი სიტყვითა და წყევლით, ხსნის სისხლიდან, სახელებიდან, კედლებიდან და ფანჯრებიდან და ყველაფრიდან, ახალგაზრდისგან და მოხუცისგან, საგვარეულოდან და შთამომავლობიდან, სავალი გზებიდან და გადასასვლელებიდან, ამიერიდან და სამუდამოდ ნათელ დროში, ვინც ჩვენს გვარზე ჯადოობდა, ვინც ჩვენს სახელზე კოჭებს აგორებდა, ვინც გვსრესდა და გვწყევლიდა, ვინც ქარზე ჯადოობდა, ვინც ჩვენს ძალას და ენერგიას გვართმევდა, ვინც სიცოცხლის წლებს გვპარავდა და ბედნიერებას გვართმევდა, ვინც ჩუმად ჩურჩულებდა ჩვენზე და ვინც პირში გვეუბნებოდა, ვისაც მეტი ძალა აქვს და ვისაც ნაკლები, ვინც ღამით ჩვენზე ბრაზობდა, ვინც ღუმელთან გვწყევლიდა, ვინც ხატებით ჩვენს დაღუპვას ცდილობდა, ვინც ნაჯადოვარ ნივთებს გვიდებდა ოჯახში, ყველას უფალი დასჯის და ბოროტებისთვის პასუხს მოსთხოვს. ლოცვით გავწმედ წმინდა ცრემლით მოვირეცხავ. წმინდაო დიმიტრი, წმინდაო იოანე, ჩახსენით ჩვენი გვარიდან ჯაჭვები, მონა ღვთისა სახელი, მოეხსნას ყველა წყევლა, საგვარეულო ცოდვები ეპატიოს, კეთილ გზაზე ევლოს. საგვარეულო ბოროტებისაგან განთავისუფლდეს, მოვინანიებთ და ვილოცებთ, უფალს დახმარება შევთხოვთ, ღვთისმშობელს შევევედრებით, წმინდანებს შევთხოვთ და დავიწყებთ სიკეთის კეთებას. ვინც ამ ლოცვას სამჯერ წაიკითხავს, მისი სხეულიდან და სულიდან ყველა წყევლა მოიხსნება. გასაღები: კლიტე, ენა, ამინ. ნუ იმოქმედებ წყევლავ ჩემზე, ნუ გადამივლი. არავის წყევლა არ მომივიდეს. ჩემს ოჯახში ადგილი არ ჰქონდეს არც წყევლას და არცავ სიტყვას. ჩემს სახლში გველი ვერ შემოვიდეს. ბედნიერებას და ჯანმრთელობას ვეღარავინ წამართმევს. რაც ჩემზე აქვთ გაკეთებული, რაც ავი სიტყვით ჩემს გვარზე მიამაგრეს, რაც მიაწებეს და მიალურსმნეს, ყველა წყევლა უფლის ძალით მოიხსნას. ჩვენი ოჯახიდან მოიხსნას და ჩამოსცილდეს, უკან უმსკრულში დაბრუნდეს და ყველა მტრის ძალა დაინგრეს საფიცარი სიტყვით, თავიანთივე ავი სიტყვითა და წყევლით, ხსნის სისხლიდან, სახელებიდან, კედლებიდან და ფანჯრებიდან და ყველაფრიდან, ახალგაზრდისგან და მოხუცისგან, საგვარეულოდან და შთამომავლობიდან, სავალი გზებიდან და გადასასვლელებიდან, ამიერიდან და სამუდამოდ ნათელ დროში, ვინც ჩვენს გვარზე ჯადოობდა, ვინც ჩვენს სახელზე კოჭებს აგორებდა, ვინც გვსრეცდა და გვწყევლიდა, ვინც ქარზე ჯადოობდა, ვინც ჩვენს ძალას და ენერგიას გვართმევდა, ვინც სიცოცხლის წლებს გვპარავდა და ბედნიერებას გვართმევდა, ვინც ჩუმად ჩურჩულებდა ჩვენზე და ვინც პირში გვეუბნებოდა, ვისაც მეტი ძალა აქვს და ვისაც ნაკლები, ვინც ღამით ჩვენზე ბრაზობდა, ვინც ღუმელთან გვწყევლიდა, ვინც ხატებით ჩვენს დაღუპვას ცდილობდა, ვინც ნაჯადოვარ ნივთებს გვიდებდა ოჯახში, ყველას უფალი დასჯის და ბოროტებისთვის პასუხს მოსთხოვს. ლოცვით გავწმედ წმინდა ცრემლით მოვირეცხავ. წმინდაო დიმიტრი, წმინდაო იოანე, ჩახსენით ჩვენი გვარიდან ჯაჭვები, მონა ღვთისა სახელი, მოეხსნას ყველა წყევლა, საგვარეულო ცოდვები ეპატიოს, კეთილ გზაზე ევლოს, საგვარეულო ბოროტებისაგან განთავისუფლდეს, მოვინანიებთ და ვილოცებთ, უფალს დახმარება შევთხოვთ, ღვთისმშობელს შევევედრებით, წმინდანებს შევთხოვთ და დავიწყებთ სიკეთის კეთებას. ვინც ამ ლოცვას სამჯერ წაიკითხავს, მისი სხეულიდან და სულიდან ყველა წყევლა მოიხსნება. გასაღები: კლიტე, ენა, ამინ.